მამ ნებლობა უვიწობა კორუფცია ბიუჯეტის თანხების პლანვა ყველაფერი ერთად ამოვა ასე აფასებს ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე გიგა შუშანია ქუთაისში რიონის პირა სახლების რეაბილიტაციის პროექტის გაჭიანურებას საქართველოს მთავრობა ქუთაის ფოტოშოპით აშენებს ყოველგვარი რეალური შედეგის გარეშე განაცხადა მან 2012 წლის შემდეგ ქართულ ოცნებას ქუთაისში არ შეუმატებია არც ერთი ტურისტული ლოკაცია არ გაუკეთებია თუ არ ჩავთვლით ცეთრი ხიდის გაუბედურებას რომელიც არის დაჟანგული და ახლა ოხდება ქართული ოცნება თვლის რომ სამწუხაროდ ქუთაისელებისათვის მხოლოდ ბანერების სურათებით არის ინფრასტრუქტურული პროექტების გაკეთება საკმარისი ქუთაისი არის ღმერთის ანაბარა დღეს ნიტოვებული მოუვლელი გადათხრილი და აბსოლუტურად ტურისტებისათვის არც ერთი კიდევ ერთხელ ამბობ ლოკაცია არ არის გაკეთებული რათა ქართულისტებმა რაიმე სიახლე ნახონ მეორე და მესამე ჩამო მუნიციპალური განვითარების ფონდმა რიონის პირა სახლების უშუალო რეაბილიტაცია 2020 წელს დაანონსა, თუმცა პროექტების ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას კარკას ხელშეკრულება შეუწყვიტა. შედეგად პროექტირებაზე ტენდერის გამოცხადება თავიდან იგეგმება, ასე რომ როგორც ჩანს, სამუშაოები კიდევ გადავადდება კონკრეტული თარიღის გარეშე. ადგილზე ბრალდებებს ქუთაისის ვიცე-მერი ნინო თვალთვაძე გამოეხმაურა. მან შუშანიას განცხადებას სპეკულაციური უწოდა. მისივე თქმით, ქალაქში შესაძლოა მსხვილი არა, მაგრამ ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება. საკმაოდ ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტის მიმდინარეობას ახლაც თქვენ პირადად მე მგონი ყველა ხედავს ამ ქალაქში, ასევე ხედავთ იმასაც, რომ ყოველდღიურად იხსნება ახალი სკვერები, ახალი ინფრასტრუქტურა, კეთდება გზები და ასე შემდეგ. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, მე მგონი ყველა ყველაფერს ხედავს და ეს არის ყოველ სპეკულაცია. მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ გავრცელებული ინფორმაციით რიონის პირა სახლების პროექტირებაზე ახალი ტენდერი ივლისში გამოცხადდება. ხოლო თუ რატომ შეუწყდა ხელშეკრულება უკვე გამარჯვებულ კომპანიას ხელშეკრულების გაფორმებიდან ერთი წლის თავზე, ამის მიზეზად ფონდში ვადების დარღვევასა და პროექტის უხარისხობას ასახელებენ. თავის მხრივ კომპანია მუნიციპალური განვითარების ფონდს სასამართლოში უჩივის. აქ მაცხოვრებლებს კი, როგორც ჩანს, კიდევ დიდხანს მოუწევთ ლოდინი. მოლოდინი მე სიმალე გითხრათ ერთი 30 წელია ველოდები განსაკუთრებით 82 წელში გაკეთდა ამ ქუჩის პროექტი იმის შემდეგ 2008 წელში იყო კიდე კაი პროექტი არ კეთდებოდა და არ კეთდებოდა ახლა ისე დაგვირდნენ რომ რა ვიცი მე მგონი იქნება რაღაც გაკეთდება